ახლა კი გთავაზობთ ინტერვიუს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილესთან თბილისის სტუდიის ჟურნალისტი COVID-19-თან დაკავშირებულ მნიშვნელოვან საკითხებზე პაატა იმნაძეს ესაუბრა. ბატონო პაატა, პირველ რიგში ვგითხეთ, როდისთვის არის პიკი მოსალოდნელი? ბოლო დღეებია გვესმის, რომ ვართ პლატოზე. Da nichts ist zu erreichen, was Piki harari muss halten, ali an muss halten, ali da rodis. Also schon ein Pik zewart, faktiurat. Isrom es Piki harari, also tut jeti zalien masobrivi, da zieni ba musachleo bista, aber doba es aristoret schädegi, weil aperi im organisiere bista, ratu ko. Ხორცელდება ქვეყანაში. Ამდენ ხანს გაგრძელდება პიკი ეს? Ну, ყველა გამოთვლებით ჯერ კიდევ ერთი ორი კვირა მაინც ვიქნებით აი ასეთ პიკში დაარქვით თუ პლატო დაარქვათ. Შეზღუდვები ნელ-ნელა მოიხსნება, მაგრამ აქ უკვე არის ძალიან ბევრი დამოკიდებული სწორედ მოსახლეობის შეგნებაზე თუ რამდენად თითეული ჩვენთაგან დაიცავს. Ყველა იმ რეკომენდაციას, რომელიც არის. Მოსახლეობაში ბოლო პერიოდში გაჩნდა გარკვეულწილად სკეპტიციზმი. Ამასთან დაერთო ჯანმოს მიერ მაგალითად მოყვანილი შვედეთის მაგალითი, სადაც მკაცრი შეზღუდვები არ ყოფილა. შვედეთმა თავისი პოლიტიკით მიიღო სამჯერ უფრო, ოთხჯერ უფრო მეტი, თქვათ, ავადობა და მსხვერპლი, ვიდრე მის მეზობელ ქვეყნებში, იგივე სკანდინავიის ქვეყნებში, ფინეთი იქნება, ნორვეგია თუ დანია. Ακριβώς გამომდინარე, მე არ მგონია საქართველოში ვინმე კმაყოფილი იყოს, რომ ჩვენ დღეისათვის 9 გარდაცვლილი არ ყოლოდა და ყოლოდა ათასობით გარდაცვლილი. ეს დამოკიდებულება, რაც ბოლო დღეებში შეინიშნება, გართულებს თუ არა შესაძლო გამკლავებას დაავადებასთან? Რა თქმა უნდა, რაც უფრო მოსახლეობა ნაკლებად დაიცავს ყველა იმ წეს, რომელიც დღეს არავის არ გაუქმებია და მიუხედავად იმისა, რომ რაღაც ბიზნესები გაიხსნება, მეტი იქნება, თქვა, ეკონომიური აქტივობა, თუ მოსახლეობა არ დაიცავს შესაბამის წესებს, რა თქმა უნდა, ავადობის მაჩვენებელი ისევ მოიმატებს. ბატონ პატა, რამდენიმე დღეს წინ მთავრობამ წარადგინა ეკონომიკის გახსნის გეგმა და ამ ეკონომიკის გახსნის გეგმაში არსებობს ინტერვალები, დაახლოებით ორკვირიანი ინტერვალები. რა სამედიცინო ეპიდემიოლოგიურ მაჩვენებელზე იქნება ეს ორკვირიანი ეტაპები დამოკიდებული? როგორი მაჩვენებელი უნდა შევინარჩუნოთ, რომ გახსნა არ შეწყდეს? დინამიკა ნუ აიყოს უკეთესობისკენ და არა უარესობისკენ, მოდი ასე ვიტყვი. Დღეს რო რაღაცას კიდევ დავამატებთ და გავხსნით, იმის იმედი უნდა გქონდეს, რომ ორი კვირის მერე ეს არ მოგვცემს სიტუაციის ძალიან გამძაფრებას. ჩვენ არა გვაქვს უფლება ადამიანების სიცოცხლეებით ვითამაშოთ. ბატონ პატა, უსიმპტომო გადაცემა საქართველოში თუ გქონია? პრაქტიკულად უსიმპტომო, რა თქმა უნდა, არსებობს, მაგრამ მათი რაოდენობა დიდი არ არის. Ანუ საქართველოშიც დასაშვებია რომ იყო. საქართველოშიც შეიძლებაა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს აღწერილია ლიტერატურაში, მაგრამ ნუ კარგი, ვთქვა, კვლევის შედეგად ყოველთვის დგინდება, რომ რაღაცა უმნიშვნელო სიმპტომი მაინც ჰქონდა. უსიმპტომო შემთხვევაში გადაცემა გაცილებით უფრო, ასე ვთქვა, ნაკლებია, ვიდრე სიმპტომებიანი შემთხვევაში და განსაკუთრებით ხველა, ვისაც აქვს იმათი გადამდებლობა გაცილებით მეტია. ვისაც სიმპტომები ნაკლები აქვს, ისინი გადამდები არიან, მაგრამ გაცილებით უფრო, ასე ვთქვათ, ნაკლები ხარისხით. ზუსტად რა სიმპტომები არის საყურადღებო? მრავალფეროვნება, რომელიც შეიძლება ამ დაავადებას ჰქონდეს და არის იქ, ვთქვათ, იგივე, ანუ ჩვეულებრივი ხა ხველა და ტემპერატურა, ნუ ყველა მიცის, ხო? მაგრამ შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში ეს იყოს რაღაც თავის ტკივილი, ვთქვათ, ან ტემპერატურასთან ერთად, ან და ფაღარათიც კი, ვთქვათ, რომელიც იყო და არა ერთ და ორ შემთხვევაში, ვთქვათ. ანუ ახალი ეს დაავადება ჯერ კიდევ ბევრ ახალ თვისებას გამოავლენს ალბათ. ლითონის, პლასტიკის და ბოსტნეულის ზედაპირიდან ვირუსის გადაცემის ალბათობა მაღალია თუ დაბალი? დიდი ხანი ვერ ძლებს, ანუ დღეები ეს არ გრძელდება, მაგრამ რა თქმა უნდა საათები შეიძლება დარჩეს. რა შეეხება ანტისხეულებს? ანტისხეულების არსებობა ნიშნავს თუ არა, რომ იმუნიტეტი აქვს ადამიანს? არის ადამიანები, რომლებსაც, ნუ, საკმაოდ კარგი
Titrikuian, one Bavariant is the Uliak, Damsolobiti, and Dava de Vistinam dex, Rutsat Gadaitan Samishan dex, or Maria Damian, and we also Tara Octisant is the Ulebi. I know such Laparaki at Quatai Kurnalu visited me to the Gamujam Telebuli Adamian, and we spot Siskli Gamovic and Ochem de Gradgana Sikidan Davamza Antisolabi Tehát armoid ginetro, asidan daakhlobit 30 adamiani siskshi aris imdeni antisqeulebi, rom is gamudges, ase vtkvat, sqebis sankurnalot shemdeg. Anu ამ დაავადებასთან ყველაფერი ესე მარტივად არ არის, როგორც ასე ვთქვათ. Anu ცალსახად ვერ ვიტყვით, რომ antisqeulebis ქონა არ ნიშნავს ცალსახად იმუნიტეტს. Ara antisqeulebis ქონა წესით უნდა ნიშნავდეს იმუნიტეტს. Თუმცა ჯერ ესეც არ არის, ასე ვთქვათ, მეცნიერული მტკიცებულებებით გამყარებული ამ დაავადების შემთხვევაში, მაგრამ ჩვეულებრივ ესეა, როცა antisqeulebi გაქვს, შენ უკვე იმუნური ხარ. Ძალიან დიდი ომია საერთაშორისო ასპარესზე გაჩაღებული, საიდან წამოვიდა ეს ვირუსი. Მაგალითად, პომპეო თქვა აგუშინ, რომ არსებობს ვარაუდი, რომ ეს იყო ვუჰანში ხელოვნურად ადამიანის მიერ შექმნილი რაღაც შეცდომის შედეგი ან განზრახულობა. Ან მეორეს მხრივ ამერიკის დაზვერვა ისევე ამბობს, რომ არა, ეს ბუნებრივი ბიოლოგიური შედეგია. Რას უნდა დაუჯეროს ადამიანმა? Განმოთქვეს აზრი, რომ ვირუსების მანიპულაცია საკმაოდ ადვილია. Თქვათ, რაღაც ხელოვნური რაღაცების, გენეტიკური ინჟინერიის გზით რაღაცების გაკეთება, მაგრამ ამის აღმოჩენა ძალიან ადვილია. Ამ ვირუსზე რაც არის გამოქვეყნებული ძალიან სერიოზული ნაშრომები, ყველა მიუთითებს, რომ ეს იყო ბუნებრივი მუტაციის შედეგი, მუტაცია დავარქვათ, ასე, ანუ მუტაციების დაგროვება დავარქვათ, უფრო გასაგები იყოს ჩვენი მაყურებლისათვის, და რომ ეს მოხდა რაღაც ოქტომბერ-ნოემბერში. Ამის დროში გამოთვლად შეიძლება. ვისი შრომა თუ შეგიძლიათ ეს? Ერთ-ერთი არის, ვთქვათ, ავტორი ალბერტონი რიტა კოლველი, რომელიც ამავე დროს ჩვენი ლუგარის ცენტრის ასე ვთქვათ, საბჭოშიც შედიოდა თავიდან, რომელიც ასე ვთქვათ, ფეხზე რუდგებოდით ჩვენ და ვიწყებდით მუშაობას.